ომის დაწყების შემდეგ პირველად ამერიკის პრეზიდენტი კიევში ჩავიდა ვიზიტე ბოლო დღემდე გასაიდუმლოებული იყო ძლიერი მხარდაჭერის დემონსტრირება უკრაინის მიმართ და სამხედრო დახმარების ახალი პაკეტის დაპირება ეს გზავნილები ჩაიტანა ჯო ბაიდენმა ომში მყოფ ქვეყანაში დანოს და სანქციების ახალი პაკეტიც მოსკოვის წინააღმდეგ გაკეთდა მკაფიო განცხადება რუსეთის მისამართი თეთრი სახლის ლიდერმა პუტინს კიევიდან უთხრა რომ ერთი წლის წინ მსოფლიო ლიდერთა რეაგირების შეფასებების დროს შეცდა მედიის ცნობით უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომების ფონზე ბაიდენის ვიზიტი პოლონეთის საჰაერო სივრციდანაც კონტროლდებოდა არაერთი მარშრუტის განხილვის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი უკრაინის დედაქალაქში პოლონეთიდან მატარებლით ჩავიდა კიევში რომელიც რუსული გეგმის მიხედვით სამ დღეში უნდა დაცემულიყო ომის წლისთავამდე 4 დღით ადრე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მოულოდნელად ჩავიდა ბაიდენი და ზელენსკი განგაში სიგნალის ხმის ფონზე მოდიან. ეს ხმა ალბათ უცხო ამერიკის პრეზიდენტისთვის, მაგრამ უკვე ერთი წელია ძალიან ნაცნობი ხმა თითოეული უკრაინელისთვის. წმინდა მიქაილის ეკლესიაში სტუმრობის და ომში დაღუპული ჯარისკაცების მემორიალის მონახულების შემდეგ ბაიდენი უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მივიდა, სადაც მას ვოლოდიმერ და ოლენა ზელენსკები დახვდნენ. ამერიკის პრეზიდენტმა ზელენსკების შვილები მოიკითხა. უკრაინის პრეზიდენტთან და მის მეუღლესთან ფოტოები გადაიღო, შემდეგ კი ბაიდენი და ზელენსკი ჟურნალისტებს შეხვდნენ. როგორც თავად თქვა, ეს მისი მერვე ვიზიტია კიევში. ომის დაწყების შემდეგ კი პირველი. თქვა, რომ კიევში ბევრი რამ დახვდა შეცვლილი. პრეზიდენტს ვეუბნებოდი, თვითფრინავში ჩემმა ერთ-ერთმა ახალმა თანამშრომელმა მკითხა, რამდენჯერ ვარ ნამყოფი კიევში და ვფიქრდი რომ მეპასუხა. ეს ჩემი მერვე ვიზიტია კიევში და ბევრი რამ დამხვდა შეცვლილი. უმეტესობა ცუდისკენ შემოჭრის გამო, მაგრამ უკრაინელმა ხალხმა გამოიჩინა ისეთი გამბედაობა, როგორც ძალიან ცოტა გვახსოვს ისტორიიდან. უკრაინის პრეზიდენტმა ასეთ მნიშვნელოვან დროს კიევში ჩასვლისთვის და ყველაფრისთვის, რაც უკრაინისთვის გაუკეთებია, ამერიკის პრეზიდენტს მადლობა გადაუხადა. დიდი მადლობა ბატონო პრეზიდენტო ჩამოსვლისთვის. ეს უკრაინის მხარდაჭერის დროს უდიდესი მომენტია. სხვა რა შემიძლია ვთქვა? ძალიან ვაფასებ ამას. პრეზიდენტი ბაიდენი ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც რუსეთის ფართომასშტაბიანი შემოჭრის დროს ჩვენ გვერდით იდგა. მადლობა ლიდერობისთვის. ამ ტრიბუნიდან ამერიკის პრეზიდენტმა თქვა, რომ უკრაინისთვის ახალი სამხედრო დახმარება მზადდება. 9.5 მილიარდის ღირებულების დახმარების ახალი პაკეტი მოიცავს სამხედრო აღჭურვილობას, საბრძოლო მასალებს, მეტ ჯაველინსა და ჰაუბიცს. დახმარების გარდა სანქციების ახალი პაკეტი დაწესდება რუსების წინააღმდეგ. ერთი წლის წინ ბნელ ღამეს მსოფლიო კიევის დაცემას ელოდებოდა. ერთი წლის შემდეგ კიევი დგას, უკრაინა დგას, დემოკრატია დგას და ამერიკელები თქვენს გვერდით დგანან. პუტინი ფიქრობდა, რომ უკრაინა სუსტი იყო და დასავლეთი დაყოფილი. მას იმედი ჰქონდა, რომ ერთიანები არ ვიქნებოდით. ის ფიქრობდა, რომ ვერ გავძლებდით. არ ვიცი ახლა რას ფიქრობს. ღმერთმა იცის მხოლოდ რას ფიქრობს, მაგრამ არ ვფიქრობ, რომ ამას ფიქრობს. ერთი წლის შემდეგ მტკიცებულება ამ ოთახშია. აქ ჩვენ ერთად ვდგავართ. ჩვენ შეგვიძლია და უნდა ვაქციოთ ეს წელი გამარჯვების წლად. რუსეთის ეს არაპროვოცირებული და კრიმინალური ომი უკრაინის მთელი ევროპისა და დემოკრატიული სამყაროს წინააღმდეგ უნდა დასრულდეს მთელი უკრაინული მიწების რუსული ოკუპაციისგან გათავისუფლებით. დღეს მოლაპარაკებები ძალიან ნაყოფიერი, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან გადამწყვეტი იყო. შედეგები აუცილებლად აისახება ბრძოლის ველზე. ამერიკის პრეზიდენტმა პირობა დადო, რომ შეერთებული შტატები უკრაინის გვერდით იდგება მანამდე, ვიდრე ეს საჭირო იქნება. თავისუფლება ფასდაუდებელია, მისთვის ბრძოლა ღირს მანამდე, ვიდრე ეს საჭირო იქნება. და სწორედ ამდენი ხანი ვაპირებთ თქვენს გვერდით დგომას, რამდენი ხანით საჭირო იქნება. ვიზიტის დასრულების შემდეგ ამერიკის პრეზიდენტის მრჩეველმა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ჯეიკ სალივანმა განცხადება გააკეთა და თქვა, რომ ვიზიტის წინ ამერიკულმა მხარემ რუსეთი წინასწარ გააფრთხილა, რომ თავიდან აერიდებინათ ექსესები, რასაც ორ ქვეყანას შორის პირდაპირი კონფლიქტის გამწვავება შეეძლო. ბაიდენის ვიზიტის განმავლობაში კიევის საჰაერო სივრცე პოლონეთიდან კონტროლდებოდა. ბაიდენის უკრაინაში ვიზიტს ჯერჯერობით მოსკოვიდან მხოლოდ ექს-პრეზიდენტი დიმიტრი მედვედევი გამოეხმაურა, რომელმაც თქვა, რომ ბაიდენმა ჯერ უსაფრთხოების გარანტიები მიიღო და ბოლოს და ბოლოს კიევში ჩავიდა. ბაიდენი კი კიევიდან პოლონეთში წავიდა, სავარაუდოდ ისევ მატარებლით. ჯო ბაიდენი ვარშავაში ცენტრალურ მოედანზე გამოვა სიტყვით. ამბობენ, რომ გამოსვლის დროს სპეციალურად ისეა შერჩეული, რომ უკვე დასრულებული იქნება პუტინის ყოველწლიური მიმართვა, რომელიც ხვალ არის დაგეგმილი.